გვქონდით, ესე იგი მეგობრებო, დღეს ჩვენი სერიას და მოდით დავიწყოთ. როგორც წინა ვიდეოში გამცნობეთ, რომ ესე იგი დავიწყებდით Minecraft Storyboard-ის გადაღებას და ასევე ესე იგი აუ დამავიწყოთ, ხო, Counter Strike 1.6 ვერსიას ოღონდ ჩემ მეგობრებთან ერთად, მეგობართან აღარ უკვე, მეგობრებთან. ხო და იმედია, დაგმაყოფილდებით ამ თამაშით. Minecraft Story Mode-ს აქვს კარგი გრაფიკა, არის ისტორია ძალიან კარგი, კარგად ახარის ხარისხიანი და ასევე ნუ გასართობია, ასე თქვარი. და მოკლედ დავიწყებ და ახლა კი მივხედოთ ჩვენ Mirror's Edge-ს, ანუ თამაშს. ესე იგი, სადაც გავჩერდით, იქიდან გავაგრძელეთ ისედაც და ახლა უნდა გადავხდეთ აი აქ. და super jump, არა, არა. კარგი, კარგი, ცუდი იყო ეს, ცუდი ნახტომი იყო. თანაც ძალიან და შევწდი, რომ ეგრე გადავხდი და არ დავუკვირდი. და ახლა აქ უნდა გადავირბინო კედელზე. წეღავ ლაპარაკობდი და ანუ ვერ მივაქცი ყურადღება გადახტომას. გადახტომას რა კედელზე გარბენას. ხოდა ახლა გადავხტეთ, აქ არ ვიცოდი რა იყო, და მაგითობ გადავფრიდი ეგრევე. არა, ის ა გადავრჩით. გვერდზე არ მივახტეთ, კარგი. კაი, მაშინ ავიდეთ ახლა. ავიდეთ, ავიდეთ, ავიდეთ და შევანგრიოთ კარები. აი ესე მიყვარს მე შეგრევა. პახ. კაი, აქაც ახლა საით. მაღლავდი ვართ და აქედან აი ქუნა შევიდეთ. ჯერ ავდივართ აქ. ამის შემდეგ ავდივართ აი აქ. აი წითელი გვანიშნებს და შემდეგ ხვდებით აქ და აქედან კიდე აქ. კარგი, მაგას რა ჯობია. ეხა აქ უნდა ვიაროთ და ჩავხტეთ დაბლა. არა. სხვაგზე არა გვაქვს ნამდვილად. What? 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 იმათ აქ რა უნდა თე? ეტო. მოიცა მაგის გამო ჩამომახტუნეს აქ აქ მომიყვანს მაგის გამო. არ მესროლოთ, არაო, ვერ დამიჭერთ, ვერაო, მელა მატყუ, არაო, ვაიმე დედაო. მიშველეთ, მიშველეთ, მიშველეთ. კაი, საით, საით, ახეთ, კარგი, გამტრიე. საით, ახეთ არა როგორ ჩანს. არა, არა, არ მოკლათ, არ მოკლათ, არ მოკლათ. რა დავაშავე ასეთი ხალხს ვიცავ. წავიდა. I believe I can fly. კაი, არა, მესვრიან, მესვრიან. მესვრიან, არ მინდა სიკვდილი ახალგაზრდა ვარჯერ. მამიშვით. მამიშვით, მე უნდა სპაიდერმენი გავხდე, გამატარეთ. კაი, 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 კაი. კაი, აძვერი, აძვერი. ემოციებში ჩავარდი უკვე. არა, არა, არც კი ფიქრო, არც კი ფიქრო. არა, მომკლავს ახლა ეს დებილი, ჩამპალი, ჩამპალი. არც კი ფიქრო, წავედით. არ მინდა პისტოლეტი. მოგაზეთ. აძრა მოდი აქ, მოდი ჩასხე, წავედით. იო, გადავურჩით როგორღაც. აი ქუნა ავიდეთ. თითა და ამონიშვილდა, მე მგონი არ მანდუნა ავიდეთ. არა, მიწვი. ხო, აი ეგრე კარი კაცი ხარ შენ რა. 10 წუთიანზე მეტი შეიძლება გამოვიდეს, იმიტომ არ ვიცი ხარამდე წუთზე ადის, ამიტომ ბოდიში, ბოდიში მეგობრებო. კაი, ავუგდეთ ეს რაღაცა, მაგრამ სინამდვილეში არ ამიღია. თუ ავიღე. არა, არ ამიღია ნამდვილად ეს ყუთია თუ რაღაცა ის არის, არ ვიცი, დოკუმენტები. ისევ კარგით, რამე გადავებით მოგაზეთ. არა. და დიდი მადლობა სკირტით 11 გამომწერისთვის, იმენა რო შევედი, გადავირია იმენა. კაი, გადავხტეთ. ჩავეჭი და ჩავე. ო ო ო ო მაი გად, რა ლამაზია. ეს შენა ვარ სხვა შორის. რო უკიდი ვარ თაიაქა. უფ, წლივს არ გავეწავედით აქედან. მოიც რატო აუშვა? ა, ვაგზელებთ, კარგი. ჰი, მიყურეთ ახლა მანდედან. რა მაგარია. ა, კაი, წავედით როგორც ჩანს აგე. დამთავრდა და მოკლედ მისია შევასრულეთ. შესრულებულია და ეხლა რა ხდება? გაყურებინოთ მეგობრებო თუ არა? ანუ ეხლა ამჯერად არ გაყურებინებ, რადგან არც მე მინდა რაღაც საინტერესო დიდი არაფერი არ არის. მაგრამ დამიჭერთ კომენტარებში ესეთ რაღაცები გაყურებინოთ ხოლმე თუ არა. ხო, ეს აშენებს იმედაჭკვიანია.
კარგი, მოდი გადავახვიოთ, არ მინდა ამის ყურება და გავაგრძელოთ თამაში. რა ხდება? ოი, ის რა არის? მერის სახლი არის, მე მგონია გეის დიდი. კაი. კაი, გადავახვიოთ. ხა, წავედით. ესე იგი, საით, ხა, აქ დაბლა არ არის. აი, აქეთ. სხვაგან ხო არ არის ეს ლერი. კაი, წავედით, მეტი გზა არ არის. ამიტომ სხვა გზა არ ჩვენა გვაქვს. ამიტომ ავძვერით. ავძვერით, იმედი მაქვს, კარგად გესმით. ჩემი ხმა რატომ ვარ? ვაიმე. დენმა დამარტყა. დენმა დამცხო, არ დამიშურა. არ დამიშურა დენმა, მოკლედ ესეთი ამბავი მაქვს ახლა. არ ვეცოდები დენს. სრულიად არ ვეცოდები, აქაც აუძურეთ. იმის და მიუხედავად, რომ გოგო ვართ, არ ვეცოდებით დენს. ეხლა გადახდები აქედან. ბუხ, ბუხ. კაი, ეს შრიფტი მერე აქაც აუძურეთ. მერე აქაც. ბუპ. აჰა. აჰა. კაი, დავამუღა მე უკვე თამაში რაღაცა. აქაც აუძურეთ და მერე საით. ეს დიდი სახლი კი არის, მარა. ხო, მარა საით. აგე. კაი, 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 კაი. იო. ბრიქი თავ ჩამოვიყარა, არ მოკვდებოდით. კაი, გავამტრიოთ. ეხა აქ რა ხდება? კაი, წავედით, წავედით, წავედით. და ახლა მივცეთ აქ F-ი. თუ რა უნდას უნდა მივცეთ? ა, S მიეცი და გაიღება აქაც E. ალბათ კი არა, კი, ეგრე არის და დაგვიკეტეს, ჩაკვეტეს ჯაილში ვართ მეგობრებო, ჯაილში გამიშვით, გამიშვით. მეგობრებო, გადავიღე ესე იგი მაინკრაფტ სწორი მოუდის ვიდეო 17 წუთიანი, მაგრამ არამატვირთინა ესე იგი YouTube-მა, რომ ძალიან დიდი ვიდეოა, ხანგრძლივია შენთვისო, დამწყები YouTube-ერი ხარ, რომ ასეთი რაღაცები გვიწოდეს, დამწყები YouTube-ერი ვარ. კი, ეგრე გამოდის. მა 17 წუთი რა არის? რა ცოტა არის? რა ვიცი, მე ეგრე დამიწერა და ვეღარ ავტვირთე ის ვიდეო და არა, რა მხელაზე გავედი, იცი და ეხა ის ნაწილები უკვე ვიცი, რაც ხდება. ამიტომ არ გეწყინოთ, რომ რაღაცა იცისო ამანო წინასწარო. ისე თამაშს არ ვიღებ, რაც უკვე ნათამაშები მაქვს, მეგობრებო, და ისეთებს თან წინასწარს ცოტა ნაწილს კი ვუყურებ ხოლმე YouTube-ში, მაგრამ რა ვიცი. მაგრამ მოდი, როდესაც ავალ, ანა, სანამ ლიფტში ვარ, და, კაი. კაი, რა ხდება ახლა? კაი, მოდი, არ გვინდა ამისყურება ისევ და ისევ. რა ხდება ახლა? ოუ, შიტ, მართლა. მოგაზეთ. აუ, კარგი, რა სულ ეს პოლიციელები როგორ დამდევენ? მე რამდენად უკვე ნერვებს მიშლიან ესენი ძალიან. იმედია, ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მოგწონთ ჩემი ესე იგი, ასე ვთქვათ, ანუ რა ერქვა და მოვიწყდა ხო? აუ, მოკლედ რა, ლაპარაკის მანერა, რაც ასეთი ტაქტიკა, როგორ მივდივარ, როგორ ხშირად ვდებ ვიდეოებს, ვიცი, კაი ხანია ხა ეს ვიდეო, ვიტყვით რომ ვაიმე რამდე ხანია ვიდეო არ და გიდია, რატო გვატყობ, რომ ყოველ დღე დავდებო, მაგრამ აი ვერ ვახერხებ მეგობრებო. ხან ისეთ დრო არის, რომ მეზობლ, ანუ სტუმრები მყავს, ხან მე მივდივარ სხვაგან, რა ვიცი, თან სკოლაც მეგობრებო, სკოლა მემატება კიდევ. ზა საით რა წავიდეთ? ო მაი გად. კი, მაგლა მოვედი, მარა საით. What? What? საით. ოღონდაც არა. კარგით რა. აჰა, აჰა, ასე გინდა. არა, მოუკვდით, კარგით, რა საით უნდა წავიდეთ? კაი, ასე არა ვარ და მოდი გავარკვიოთ როგორღაც. კაი, წავედით ისევ და ისევ. კადი. კაი, მოგაზეთ, მოგაზეთ. აქაც მერე აქ შეუხვიეთ. აქაც გადახვდეთ. აქაც. იქიდან ისე პოლიცია არის, მე ვადავებით. ესე იგი, მაქვს ტიმის აკაუნთიც, ვისაც გინდა დავამატეთ. ანუ სახელი იქნება აღწერაში. რაღაცა შეიძლება კი მაწერია, მაგრამ არა, უშარა.
ანუ ემაილი მომთხოვა, ჩავწერე და რა ვიცი ეგ დამაწერა. ემ ოღონ ზაღლუკა მაილ ქომ არა. კაი, მარა საით. აქ ხო შევედი, მერე აქ ხო ავედი. ვაი, მე გვერდზე მომდენ გული გამიხეთქეს. აუ, ნახე სატყოფილა. მე გადავებით. კარგი, კარგი. ოპა, მოვიტეხე კბილები. აუძრეთ, რა თქმა უნდა. აჰა, გადავხტეთ მაშინ. ოი, წავით, მეგობრებო, უნდა ავუწიო ჩემი მას ხმები. ბოლომდე აწეული რატო აქ აქ დაბალზე. მოკლედ ყოლ, ანა რა, აღარ მინდა, მოდი დავიწყოთ რა ისა. აუძრეთ, აქ დაბალზე კი არის, მარა, რა უშავრა. თავარია თქვენ კარგად გესმით ჩემი. იმედი მაქვს, რომ ისმის კარგად. ძალიან დიდი იმედი მაქვს და ეს არ ჩაიმპროა. მაგის იმედიც მაქვს. კაი, ავიდეთ აქ მაშინ ახლა. შემდეგ გავიდეთ აქა და აქედან. კაი, გვესურიან ჭკვიანები. აქედან საით. კაი, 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 გაჩე, ნუ მესვრი. ლორა ხრა ხედია. ნახე, აუ, ხედი, ნუ გამიფუჭე, შედამპალო. რა კაი ხედი იყო. Oh my god. What? What? როკენი. არა. კაი, იქ უნდა მივიდეთ. ნუ მესვრი რა. ნერვებს მიშლის ის ვიღაცა ახლა. კაი, გადავხდეთ? იო, კარგი, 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 ნუ მესვრი. რა დაგიშავე, ძამია. არ ვიცი სათყდები. აზი არა ვარ. კიდია. არა. საით. კაი, ფრთხილად უნდა ვიყო, ფრთხილად ახლა. თუ აღარ მესვრიან უკვე. კაი, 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 იქი ჩანს. კაი, კაი, ესე იგი, ახაც გავძვრეთ. მიდი, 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 ნუ მესვრი, ნუ მესვრი, რა დაგიშავე, რა დაგიშავე, რა დაგიშავე, რა დაგიშავე. წავედით, არა, არა, ნუ მესვრი, რა, ძმუკუ, ძმუში, ძმუში. აჰა. ნუ მოდი, დღეს მე ამით, მეგობრებო, აი, იქ შევიდეთ და დაგემშვიდობებით. შევიდეთ რა, სადმე შევიდე, მეც მაგარი ვარ. მოდი, ბარებაკაც გავიდეთ. კაი, რა ხდება აქ, რამე რუმე? არაფერი? კაი. მაშინ წავედით. მოდი, დღეს მე ამით დაგემშვიდობებით. თუ მოგეწათ ეს ვიდეო, დალაიქე, შენ დალაიქე, რომ დამდევაქა. და მესური დამკლავ და რა დავაშავე. მოკლედ დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი არხი და წინასწარ მადლობა ვინც გამოიწერა და ვისაც უკვე გამოწერილი აქვს. და დახვამდის, მოიცადეთ. ხო, კარგი, ფონზე უნდა დავამთავროთ ესე. იქნება მაცადო ახლა. კაი, შიგნით შევიდეთ მაშინ. კარგი, დღეს მე დაგიშვიდეთ, თუ მოგეწერეთ ეს ვიდეო, დალაიქეთ და კომენტარზე და რა თქმა უნდა გამოიწერეთ ჩემი არხი. სიკვდილის ფონზე არ დავამთავრებინო. კაი. ნახვამდის.